გადაწყვეტებს აზრთა სხვადასხვაობა მოჰყვა პოლიტიკურ წრეებში. მართული გუნდის წევრებს ფრაზა ჩაშლა არასწორად მიაჩნიათ და ამბობენ, რომ გიორგი მარგველაშვილის ვიზიტი გადადებულია, რაც ნორმალური პროცესია. საპარლამენტო უმრავლესობის წევრთა აზრით, ნიუ-იორკში საქართველოდან ორი დელეგაციის წასვლა უხერხულობა შექმნიდა, თუმცა დეპუტატებს არ ეთანხმებია ნაციონალური მოძრაობიდან, რომლის წევრები ამ ვიზიტის გაუქმებაში ყოფილი პრემიერის კვალს ხედავენ. ლევან კვატაშიძე გაგვაცნობს ახლა პოლიტიკურ შეფასებებს. Უფრო ვრცლად, ლევან, უფრო კონკრეტულად, რა გამოხმაურება მოხდა პრეზიდენტის მიერ რამდენიმე წუთის წინ გაკეთებულ განცხადებას? დიახ, ჩაშლილის ნაცვლად გაუქმებული ვიზიტი. ასე აფასებენ მართველი გუნდის წევრები პრეზიდენტ გიორგი მარგველაშვილის დღევანდელ განცხადებას. გადაწყვეტილების არგუმენტად უმრავლესობის წევრები ასახელებენ იმას, რომ თუკი სექტემბრის ბოლოს ნიუ-იორკში საქართველოდან გაემგზავრებოდა პრეზიდენტი და პრემიერი, ეს პირველ რიგში შექმნიდა უხერხულობას და დააზიანებდა ქვეყნის საერთაშორისო იმიჯს. აქედან გამომდინარე, მართველი გუნდის წევრები ვერ ხედავენ პრობლემას, თუკი გაეროში სამიზე არ იქნება წარმოდგენილი საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი. უმრავლესობის წევრები აცხადებენ, რომ პრეზიდენტმა მარგველაშვილმა ადეკვატურად უნდა შეაფასოს დღეს ქვეყანაში შექმნილი პოლიტიკური რეალობა და პირველ რიგში უნდა იმოქმედოს ქვეყნის ინტერესების გათვალისწინებით. არ მეხი, ძალაუფლება ბალანსი გადანაწილებულია შტოებს შორის. არ გამისმენდა ამ კონტექსტს, ხელის თანახმად არ გავაკეთებ, არ ვიცი როგორ კონტექსტში ბრძანა ბატონმა პრეზიდენტმა, თუმცა თუ ეს ვიზიტი არ შედგება, მიმაჩნია რომ იქნება ძალიან სწორე, ეს იქნება ძალიან კარგი გადაწყვეტილება ბატონი პრეზიდენტის და ის რომ ახლა ეს იყო ჩაშლა და ვიღაცამ მოაწყო ახაც გარკვეული შეთქმულება ამ მოსაზრებისგან მე ძალიან შორსაა და დაწუნებულია რომ ბატონი პრეზიდენტი ამ კონტექსში არ იყო. არ ამგონია რომ ჩაშლილი ეს იყოს სწორი შეფასება და ალბათ ჩვენ არ უნდა შევუწყოთ ხელი ურთიერთობის გამწვავებას პირიქით ვთქვათ რომ ეს ვიზიტი არის გაუქმებული ალბათ სწორედ იმ მოსაზრებებიდან გამომდინარე რომ არ იყოს სწორი და არ იყო მიზანშეწონილი ერთი ქვეყნიდან გაეროში ორი დელეგაციის ორი უმაღლესი დონის ოფიციალური დელეგაციის გამგზავრება და ასეთი რამ არ ხდება და ეს უბრალოდ არც მომხდარა და ამიტომ ვფიქრობ რომ გონივრულია ეს გადაწყვეტილება. გაეროში პრეზიდენტის ჩაშლილ ვიზიტს აფასებენ ნაციონალური მოძრაობის წევრები ქუთაისიდან, უმცირესობის წარმომადგენლები ამ ყველაფერს უკავშირებენ იმას, რომ დღეს ქვეყანაში მათივე განცხადებით შექმნილი არის პოლიტიკური კრიზისი, როგორც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ამბობენ, ამ გადაწყვეტილების უკან დგას რეალურად ექსპრემიერი და ისინი აცხადებენ, რომ სწორედ ბიძინა ივანიშვილი ერევა ამ პროცესებში აქტიურად, რომელსაც დღეს აღარ გააჩნია არანაირი პოლიტიკური სტატუსი. სამარცხვინოა, როდესაც არაფორმალური პირის ოლიგარქის მითითებით იშლება ქვეყნის პრეზიდენტის ვიზიტი. ეს არის ქვეყნის ინსტიტუციურ განვითარების წინააღმდეგ, ქვეყნის ინსტიტუტების წინააღმდეგ მიმართული ქმედება და ნაციონალური ინტერესების წინააღმდეგ ქმედება და სამარცხვინოა მთავრობა, რომელიც ქვეყნის პრეზიდენტის ვიზიტს ჩაშლის არაფორმალური პირის მითითებით. ეს კიდევ ერთხელ უსვებს ხაზს იმ დისფუნქციურობას, რომელიც მთლიანობაში არის ქართული ოცნების ხელისუფლებაში და კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს, რომ ქვეყანაში არის მძიმე პოლიტიკური კრიზისი. როდესაც პრეზიდენტი აღიარებს, რომ მთავრობა მის წინააღმდეგ მოქმედებს, ამას სხვა არაფერი არ ქვია, თუ არა მძიმე პოლიტიკური კრიზისი და აქედან გამოსავალი არის ძალიან მძიმე გადაწყვეტილებები. ასეთი იყო პირველი პოლიტიკური შეფასებები მას შემდეგ, რაც ცნობილი გახდა, რომ პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი თვის ბოლოს აღარ გაემგზავრება ნიუ-იორკში. რამდენიმე კვირიანი გაურკვევლობა და დაპირისპირება ამით უკვე დასრულებული არის და ცნობილი არის, რომ ნიუ-იორკში გაერო სამიზე საქართველოდან აღარ იქნება წარმოდგენილი ორი დელეგაცია და ქვეყანას წარმოადგენს მხოლოდ პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი. მადლობთ ლევან. ლევან კვატაშიძემ გაგოცნო ის პირველი პოლიტიკური შეფასებები, რომლებიც პრეზიდენტის განცხადებას მოხვა. და ახლა ბიძინა ივანიშვილთან ჩაწერილი ინტერვიუ, რომელიც დილიდან პოლიტიკური შეფასებების თემაა. გაერო სამიტთან დაკავშირებით შექმნილი გაუგებრობა, სახელისუფლებო შტოებს შორის არსებული უთანხმოება, მთავრობის მუშაობა, გაზეთგვირის პალიტრასთან ყოფილი პრემიერ-მინისტრი ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე საუბრობს.